სხეული ჩვენი პლანეტის ერთ-ერთი საოცრებაა. ის ატმოსფერული ნალექია, რომელსაც კრისტალიზებული ყინულის ფორმა აქვს. ის მრავალი ფიფქისგან შედგება. ფიფქების ფორმირება კი სხვადასხვა კონდიციაზე, სხვადასხვა სიმაღლეებზე და ტემპერატურაზე ხდება. ფიფქები 0-ზე დაბალ ტემპერატურებზე ფორმირდება. აღსანიშნავია, რომ მათ ყოველთვის 6 ქიმი აქვს. როდესაც ფიფქი ფორმირდება დაახლოებით -15 გრადუს ტემპერატურაზე, მისი ქიმების სიგრძე მოკლეა. ხოლო თუ ის შედარებით მაღალ -5 გრადუსზე ფორმირდება, მას გრძელი ქიმები ახასიათებს. თოვლის ფიფქებზე დაკვირვების ისტორია 1895 წლის 15 იანვარს იღებს სათავეს. როდესაც 20 წლის ბიჭმა უინსტონ ბენტლიმ ვერმონტის შტატ პატარა ქალაქ ჯერიკოში პირველად გადაწყვიტა თოვლის ფიფქის გადაღება. მან თოვლის ფიფქის შავ ტილოზე მოათავსა, მოიმარჯვა მიკროსკოპი და თავის ძალიან ძველი კამერით პირველი თოვლის ფიფქი გადაიღო. უინსტონ ბენტლი არასოდეს დახორწინებულა. მან მთელი მისი ცხოვრება თოვლის ფიფქების გადაღებას დაუთმო. დედამიწაზე ყველაზე დიდი ფიფქი 1887 წელს ამერიკის შეერთებულ შტატების შტატ მონტანაში დაფიქსირდა. გაგიკვირდება და მისი დიამეტრი 30 სანტიმეტრს შეადგენდა. თოვლი არის მოვლენა, რომელიც ბევრ ადამიანს აბედნიერებს. ის განსაკუთრებით უყვართ ბავშვებს. მას უდიდესი მნიშვნელობა აქვს ადამიანთა ჯანმრთელობასა და სოფლის მეურნეობისთვის. ის შეიცავს ძალიან საჭირო მინერალებს.